escala, estava uma temeli, saúdo, sábio, da polícia, que é o que eu também estudei com a polícia, que é o que eu dava. Como se diz, é então, eu até lá, dessa caúba, eu me grevi, cada um de mar, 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 cada um de Ჩვენ აღვაჩნია ფოტომასალა ამ საქონელ ნომრის და აღმოჩნდა, რომ ეს იყო იგივე მანქანა, რომელიც იმყოფებოდა საარჩევნო კომისიის შენობაში, საოლქო საარჩევნო კომისიის შენობაში 14 მაისს, როდესაც იყო მცდელობა მიადა მესმის ორგანიზებით სიების გატაცებით, რომელიც ჩვენ შემდგომ დავაბრუნებინეთ. ფაქტია, რომ ეს არის ორგანიზებული მცდელობა დააშინოთ ოპოზიციის წარმომადგენლები. ფაქტია, რომ ეს ადამიანი არის ქართული ოცნების ზონდები, რომელიც ერთის მხრივ ცდილობს მოიპაროს სიები, მისი საშუალებაც ჩვენმა დაარბიოთ, და მეორეს მხრივ იარაღის და გასტროლის დააშინოს ოპოზიციის ყველაზე აქტიური წარმომადგენლები, მათ შორის კომისიის წევრები. ეს მათ არ გაუვათ, ჩვენ მოვიწყოთ პოლიციისგან მოხდეს დაუყოვნებლივ აღნიშნული ფაქტის გამოძიება, არამხოლოდ დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებმაც მოახდინეს გასროლა, არამედ ასევე დაისაჯონ ის ადამიანები, ვინც გახდა ეს უკანონო ბრძანება. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით უკვე, ვინც არის ამ მანქანის მეპატრონე, ეს არის ირაკლი ჩანგელია, რომელიც დაბადებულია 1989 წელს. თუ ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია, იმედი გვაქვს, რომ პოლიციას ასევე აქვს ეს ინფორმაცია და მოახდეს დაუყოვნებლივ რეაგირებას, თუმცა ეს არ არის საკმარისი, აუცილებლად უნდა დაესაჯონ ასევე ის ადამიანები, ვინც გასდეს ეს უკანონო ბრძანება. ჩვენ ეს მეორჯერ ვთქვით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ვერც ასეთი ტიპის დაშინებები, ასეთი კრიმინალი, ვერც სიების გატაცების მცდელობა, ვერც მეჭრების გატაცებით, რომელიც ახალი გამოვაგზავნეთ წესქოს, როგორც სიები დავაბრუნებინეთ, ასევე ვერ შეძლებენ, რომ დააშინონ, ვერც ჩვენი წარმომადგენლების დაშინება ვერ მოხდება, ვერც ჩვეულებრივი სუბსიდიების დაშინება ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ხელისუფლების განძრახვა. მაგრამ გართხუნებთ და პირადად ბიბინა ივანიშვილს ვართხუნებთ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, მათ შორის ჩვენი 5000 წარმომადგენლის და დამკვირვებლის დახმარებით და დია ჩვენ გვაქვს უპრეცედენტო მობილიზაცია ზუგდიდში, იმიტომ რომ სწორედ ზუგდიდიდან დაიწყება ხელისუფლების ცვლილება, სწორედ ზუგდიდიდან დაიწყება საქართველოს გამარჯვება და ჩვენ არ მოგვცემთ იმის შანსს, რომ ან ქალბატონის ზოია დააშინოთ, ან ნებისმიერი ჩვენი სხვა წარმომადგენელი ან კომისიის წევრი დააშინოთ, ან ნებისმიერი რიგითი ზუგდიდები დააშინოთ და არ მისცეთ მათ თავისუფალი არჩევანის გაკეთების საშუალება ვალიდერ არჩევნებზე. ჩვენ დავიცავთ მათ უფლებას და ჩვენ დავიცავთ თითოეული ზუგდიდების ხმას.